ფიქრობ რომ საიდ მულიანის მხარდაჭერა ეს არ არის ერთი კონკრეტული ადამიანის მხარდაჭერა ეს ამასთანავე არ არის მარტო ფერეიდნელი ქართველების მხარდაჭერა ეს არის ჩვენი წარსულის ჩვენი გმირული თავდადების და ყველა იმ ქართველის მხარდაჭერა რომელმაც ქვეყნის საზღვრები დატოვა ამა თუ იმ ისტორიული მოვლენის ამა თუ იმ ბედუკუღმართობის გამო მაგრამ შეინარჩუნა საფიცართა საფიცარი ყველაზე მთავარი ქართველობა ეს ადამიანები გრიგოლ ხანძთელის პერიფრაზირება რომ მოახდინო საქართველოსთან დაატარებენ და საქართველოს თავისთან ერთად ქმნიან ამიტომ ვისთვისაც ძვირფასია ქართველობა ქართველობა არა მარტო ქვეყნის შიგნით არამედ ქართველობა ქვეყნის საზღვრებს მიღმა რომელიც უფრო მნიშვნელოვანია და ზოგჯერ უფრო მთავარი საიდ მულიანს და აქვს თავისი ქვეყნის 400-წლოვანი დარდი და აქვს ის მნიშვნელოვანი ფუნქცია ქართველისა რომ სადაც ქართველია იქ აუცილებლად არის საქართველო.